რამდენი მაქვს რა არის ესა? ეს რა ჩამიდიან რა დებილი ვარ. უფ. გამარჯობა მანონიმა. გამარჯობათ მანონიმა. ვაიმე. თქვენ როგორ ხართ მანონიმა? საიდან გაჩნდით ესე? მოდით, მოდით, მოდით. რა კარგი ბავშვები ხართ რომ მოხვედით თქვენ გაიხარეთ. ავად კი არა. აი მანონიმას ნახეთ. აი ეს ხილი მოგიტანეთ. ვაიმე დიდი მადლობა. რა არის? გასატეხი ხო არ არის რაღაცა? არა, ხილია. უფ, ხილი არის უბრალოდ? უფ, თქვენ გაგიხმეთ თავი. როგორ ახართ? რა გაგახსენით კაცო? რა მოიტანე ეს? მოგიტანეთ მანონიმას დინები. მაწონი. უფ, მაწონი ხო იცი არ მეჭმევა მე კაცო. ბრილიანტის ტროიკა მაინც მოგეტანა. ამან რო ჩამოსვას. ბეჭედი ბაჯაღლოსი. აი მაგ რაც მეჭმევა იმას გეუნებით. უფ, აი როგორ გამახარეთ. ნიჭიერამ თქვა წავიდეთო, ვნახოთო მანონიმას მასწავლებელიო, გაკვეთილები რო დამთავრდებაო, გაკვეთილების მერე წავიდეთო და ვნახოთო და მერე ჩვენ ვთქვათ რომ ბარემ გაკვეთილებამდე წავიდეთო და წამოვედით რა. კარგი გიქნიათ, კარგი. ქადა რატო არ წამომიღეთ, ქადა? ქადასა ვსჯამ, მე ხო იცი მიყვარს. რა მას? აი მისწორე ბალიში რა. აჰა. რა უნდა ქადასა ვსჯამთ, ხო კაცო, ქადა მოგეტანათ ეხლა, ტროიკა არ მომიტანეთ რას სჭამთ მას? ქადას, ქადას. რას მას? გამოდებილდით ეხლა, ქადას მეთქი, რას ავჭამ? რა? რაო? რა ქადა? რა ქადა მას? ცქადა აბა? თქვენ გაგიხმეთ, თავი გაგიხმეთ, თავი გაგიხმეთ თქვენა. თქვენი საღადაოცვა მავატყოფი ისედაც. უფ. უფ, ძალიან ისე ვარ, კაცო, ძალიან. ეს ისე გაქვთ მას ინდურ კინოში რო აქვს იმას. ინდოელი თავი გაბია. უფ, აბა რა. მასწავლებელო, იცით რა, რა მაინტერესებს ისა, როგორ გაცივდით თქვენ ხო ესეთ ჭამფერი? რა, როგორ გავი ჭირი? რა ჭირი? ჭირი. ძალიან ის დადის, ცუდი ვირუსები დადის, კაცო, ფრთხილად იყავით თქვენც. როგორ? ფრთხილად იყავით, ძალიან ცუდი ვირუსები დადის, აგერ ციალაც გაცივებულია საშინლად ახველებს. ისა აქვს ზურგი აღარა აქვს ქალს. ხო და ახველებს თურმე რა მომხდარა, ვიღაცა ორი შესულა ნიღბიანები, მოტყუებით ბინაში, ისა დენზე ვართო, ვითომო დენზე ვართო და შესულა ნიღბიანები მთელი ოჯახი გაენებ ეგ თავი მაგას კაცო. ისა შესულან და მთელი ოჯახი სახლში ყოფილა და როგორც კი შესულან ეს ნიღბები მოუხსნიათ ეგრევე, გადაუდიათ მთელი ოჯახისთვის. აბა გადარეული არის ეს რა მიქნესო? ძალიან ფრთხილად იყავით რა, კარი არ გაუღოთ არავის. მე რა კარი? ფრთხილად იყავით, რა ესე არის. არა მაქვს კარები საერთოდ. აი ესე. სკოლაში რა ამბები არის დადი? აუ მე გეტყვით მას რა. სკოლაში მე მოგიყვები. კარგად არის ყველაფერი, ბიჭო, მე მკითხა მასწავლებელმა და მე უნდა უპასუხო. სკოლაში კარგად არის. რუსულის მასწავლებელმა მოგიკითხათ. უე. ესე თქვა რომ მანონი მასწავლებელს ვერ ნახავთო, კითხეთო, как ваши здоровье? ნიჩეგო თქო, ნიჩეგო. ნიჩეგო თქო. აბა, ესე ვართ, გავციდე, ფეხი ჩაწიე, კაცო, ვერ მოეშვი ან მაშინ ბოდიალს. სია მოვიკითხოთ. აბა. რა საშინელი ისინი არის, კაცო. უფ, აბა, ისა. რა მიწერია ახა? გრიგოლია. ბახალა. გრიგოლია არის. აჰა, კიდევ კარგი, იდება შენს გამოჩენას. ვახტანგიშვილი. ვარ. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. ვარო? ხო, აბა. ვარ თქვი, ხო, ყურშიც დამაკლდა აღარ. მესმის ამ გაცემა ვახტანგიშვილი არის. ჯანელიძე. ვარ. ჯანელიძეც არის. ჯანხოთელი. არ არის მას. რატო არ არის? ჯანხოთელი ავად არის მას და. კაცო, რა შეაწუხა გული მაგანა? მე არა ვარ ავად. მე არა ვარ ავად. მაგრამ ვარ. ხო, მასწავლებელი. რა შეაწუხა? ამ ეს გაიციან, ავათა ვარ კვდები. ავათა ვარ. ხო. უფ. აი ესეთი ამბებია მოკლედ ისა. ვახტანგ შვილი, მიდი ერთი ბორჯომზე გამეგზავნე რა. დიახ, მაქვს მოგიტანთ ეხლა. ჩვეულებრივი ბორჯომი, ხო? ხო, ფულს გაგატან. არა, მას რა ფული? ფულს გაგატან. ფულს მოგცემ, არა, არ მინდა, მაქვს. მოდი აქ, ანუ იცი ეხლა შენ ეგეთი ისინი მოგცემ. მანონი მაქვს. მოდი კაცო ეხლა მე არ ვიცი, მოგცემ. ჩაწიე ხელი. მოგცემ ფულს, მოდი აქ. არ მინდა მას, მაქვს ჩემი ფული და მოგიტანთ ბორჯომს ეხლა ბორჯომი რა. ხო, კაი, ბარემ მაშინ შამპანურები და ბამბანეკა წამოიღე. 1-2 კილო ხორცი, ვახტანგიშვილი. ბატონო? 1-2 კილო ხორცი წამოაყოლე კიდე და ის ყველი წამოიღე. ხო, ბარე. კარგით. თეთრი პერანგი არ დაგესროლოს გზაში. ენას ვერ აჩუმებ გრიგოლია, ენას მოკლედ რა. უფრთხილდები მას, ერთი ნიჭიერი მყავს და იმას. აბა, წინა მასალა გავიმეოროთ ეხლა. გრიგოლია, აიღე ჩვარი და გაწმინდე დაფა. ეს ჩვარი? ხო. აი ეგ ჩვარი, ხო. დაფა სად არის? რა დაფა გავწმინდე? გიაზროვნე, დაფა არ არის, აღე კარადა არის გადასაწმენდი, რა ვიცი. ცოტა რამეა? დედა თავი რამესაა გამისკდეს. უფ. გახერხვა ისა. ჯანელიძე შენ რა, ხო, შენ ახარ. მე ვარ. ის აბა, ბარემ მოყევი წინა მასალა რაც იყო. რაც იყო ის აბა? მოყევი რაც იყო წინა მასალა. სადაც გავრჩე, დაჯექი. არ მინდა შენი ადგომები, ის მიდი. ვაჟა ფშაველა დაიბადა, ცნობილი ქართველი მწერალი ვაჟა ფშაველა დაიბადა სოფელ ჩარგალში. რა ვაჟა ფშაველა, რას ბოდიელობ? თა თითი. აი თითი. თითი. რას ბოდიელობ კაცო? უფ. რა თითი? მეცხრე კლასში ვართ მანონი მასწავლებელი. რომელში ვართ? მეცხრე ბ. მეცხრეში ვართ უკვე კაცო. დედა აღარ გამიარა ამ გრიპებმა კაცო. ხედავ როგორ მოვიტანე მას. ყოჩაღ, ყოჩაღ. უი. და მერე იმას კი. უფ, კარგი ბიჭი ხარ, გაიხარე. მანონი მას. ხო. მათემატიკის მასწავლებელი შემხვდა ეხლა. ხო. და ისაო. ცარცი ხო არა აქვო მანონის? რა ცარცი მაქვს, ცარცი არ მინახია გაიხანია კაცო. რა იყო თვითონაც გაციებული ხო არ არის? არა, მაგას რა გააციებს მას? რატო რა გააციებს? აგე ვირუსები დადის ხოცავს ხალხს არა, ისეთი მაგას ვირუსი რას მერე მას ესე არის, ისეთ ხო ჯანზე არის. რა ჯანზე არის? როდის იყო ჯანზე? შტანგისტობა დაიწყო. რა შტანგისტობა დაიწყო? აუ, შტანგებს წერს მას, აი ესე კლასში რო შემოვა ხოლმე, ესე ქამარი აქვს წაჭირილი და დიდ შტანგას აიღებს, ეს შეათამაშებს ხოლმე. რას ლაპარაკ? შტანგისტობა დაიწყო? დიახ, მას, დიახ. მალაჯეც ქალიც ეგა ყოფილა, მალაჯე. მალა ხედავ ლილის, მალაჯე ბიჭო, შენ მიწისბული არ ქონდა ხო? ესენი რომ მოიტანე. ესე ეხლა გააჩუმე გრიგოლია კლიკი. არაფერი. აბა ეხლა ყველაზე ნიჭიერი და ის ვიც არ ყავს გრიგოლია ბატონო, მე ეხლა ცუდად აღარ არ შემიძლია და გაკვეთილს ჩაატარებს გრიგოლია. ჩემ ადგილს დაიკავებს გრიგოლია დღესა ჩაატარებს გაკვეთილს. დიახ, ჩემ ადგილს გრიგოლია დაიკავებს. აბა, მიდი, ჩაატარე გაკვეთილი. რას აკეთებ? რას აკეთებ ბიჭო? რას აკეთებ? ჩავატარე. წადი ჩაეთრიე აქ, რას აკეთებ? ჩაეთრიე ბიჭო. ვა! შენა ვერა ხარ, ხო იცი ცოტა? ჩემ ადგილს დაიკავებს, დებას კი არ იშლებ, ჩვენ რომელი შეჭამიცი? დებილია რა, ვინ არის დებილი, დებილებში ვარ. მაიცაში. დებილი რა გაკვეთილი უნდა ჩაატარო, აბა აზრი არ ხარ არაფრის. მარტო ლოგიში ვის ჩაუწვე იმაზე ფიქრობ. დებილო შენა, უფ. ნემსი მიწერს ეხლა ნემსი და ნემსის გაკეთება არ იცით არა ვი? არა მას. არა ხო. მეშინია ნემსები. შატალოები კარგად იცით, ნემსი არ იცით. შატალოც არ. არ იცით რა, შენ არ იცი ნემსის გაკეთება? არ ვიცი. ეხ, კაიოსე. ეხ. შეგაგიხბეს ეგ თავი გაიოსე. აი ესე არის. ესე არის. წავიდეთ. სად წავიდეთ? ვიყავით კაცო, სად წახვედით? თქვენც ეხლა კარებს მიტალახებთ ყოველ დღე. წავიდეთ. სად წახვედით იყავით? მოიცა, რო წახვალთ მერე როდის მოხვალთ კიდე? ზეგ მოვალთ გაკვეთილების მერე მას. რა გაკვეთილების მერე რო გამოჯანმრთელდეს გაკვეთილების დამთავრებამდე იქამდე მოვიდეთ. ზეგ თუ მოხვალთ, აი ეს ფურცელი აიღე. ესა? ხო, აი ეგა, ისა სია მიწერია მან წამლების რაც მჭირდება და წამლების სია წამომიღე ისა. ასპირინი, ანალგინი, ბარალგინი. შუბა და ოქროს ძეწყვი რა არის, რა წამალია? შუბა კაცო, წავიფარებ, ადიელა არა მაქვს, ვიყინები ქალი და. ოქროს ძეწყვი. ოქროს ძეწყვი იმას წნევას მიწევს. შემოვიხვევ იმაზე იდაყვზე და იმას შვება წნევის ის არის. თქვენ არ დადიხართ, არ გაინტერესებთ სკოლაში რა ამბებია მას? როგორ არ მაინტერესებს? აბა ერთი რა ხდება ერთი შენ მითხარი. ბევრი რამე შეიცვალა მას. ხო, აბა. პირველი ის, რომ დაფები ამოაყირავეს უკუღმა. ხო, ძალიან კარგი. და ახლა სწორად დგას. რას ლაპარაკობ? ხო, შეცვალეს. მეორე ის, რომ ფიზკულტურის დარბაზისთვის ბურთი იყიდეს. და ის შავი გლობუსი დაუბრუნეს გეოგრაფიის მასწავლებელს. ძალიან კარგი. და კიდე დერეფანში ბოშის კონდიციონერი რო იდგა, ხო გახსოვთ? ხო. იქ ინგლისურის მცოდნე სოფლელმა ბავშვებმა ვ ჩააწერეს შუაში და ეხლა ბოშის კონდიციონერი. რას ლაპარაკობ? აბა, ამდენი რამე შეიცვალა. ინფრასტრუქტურა შეგიცვლიათ პრაქტიულად. დიახ, მას. პრაქტიულად. ხო, და მალე გამოჯანმრთელდით და დაგვიბრუნებთ. რა ვიცი, ალბათ. გაიმღერეთ რამე, რა ჩამოუშვით. ჩა ის თუ არ სვამთ, დავლე. რა ის არ გაუთლელი არის რა. არის, ჩაიგი არ მენანება, მაგრამ. თქვენ იმღერეთ მას, ჩვენ რა ვიცი სიმღერა. იმღერეთ, კაცო, რაღაცა ისა რაღაცები გრიგოლია, მიდი, ეხლა რომ ჩამოუშვი ცხვირი, აა რო იცოდი ხორმე ადრე, მიდი. არა მას. გიორგი მიცის მას კაი სიმღერები ისწავლა. მიდი რამე იმღერეთ. გამამხიარულეთ. მაშინ თქვენც იმღერეთ მას. მე რა უნდა ვიმღერო? მიდი აკვები მე. მიდი რა შენ რომ მღერი ხარ. შხარებ, შხარებ. ერთად დავიწყოთ. აბა. ლაშა დენი cantare Solo chitarra in mano. Lasciatemi cantare. Solo l'italiano. ეხლა თქვენ მას მიდით. ჩავაქრე სანთელი და იცით რა მოხდა დავემხე ბალიშზე გულსკვნეს აღმომხდა ჩავაქრე სანთელი. დედა როგორ გაცი? რა კარგად ღერიხართ. რა იცი რა ხმა მქონდა ადრე. ეხლაც კარგი ხმა გაქვთ. ისეთი ფანჯარაში ხედა? ფანჯარაში გაიხედე ესე? რა არის მას რა? რა არის მას? არაფერი არ. კაცო, ფანჯარაში გაიხედეთ, ვერ რა არის? ხედავ, არაფერი არ ვერაფერს ვერ ახედავ? ცას. რა ცას, კაცო, ვერ ახედავ ვერაფერს? ცა არაფერი არ არის. არავინ არ დაგინახეთ ფანჯარაში ეხლა. ცა მას. ცა იყო. ცა იყო? დიახ. დედა კიდე ამიწია სიცხე? რა არის, რა საშინელი ვირუსები ამიწევს დამიწევს ეს სიცხე. აა მოლანდებები დამეწყო უკვე. ალბათ ესე არის ეგზემი. წავალ, იყავით ეხლა. არა, არა, შეგაწუხეთ ეხლა. ამშაბათს აქა ვართ. დაძინება გინდათ მას, სიცხე მაგიწიათ. წავიდეთ, წავიდეთ. სამშაბათს მაწონს მოგიტანთ მას. იყოს, იყოს. გაგირეცხავთ და მოგიტანთ. იყოს მაწონი არა ის. ტროიკა წამოიღოთ. გრიგოლია. დიახ. ისა რო გახვალ, ისა გაიოზი გამორთე რა. რა გამორთო? გაიოზი რაღაცა და გაზი გამორთე, გაზი. კარგი. უფ, მოკლედ ვერ დამისვენია რა ერთი კვირა რა ვინ არიან ესენი. უფ, დავწვე დავიძინა თორე ვეღარ ავდგები ხვალე.